ზაფხულს რა უხდება ყველაზე მეტად თუ არა სალათები? მოვამზადოთ ბადრიჯნის სალათი, რომელიც საუკეთესოა ჩემთვის. გავრაცხოთ, მოვაცალოთ თავი და ბოლო გავჭრათ შუაში და გავთალოთ გვერდები. შემდეგ უკვე დავჭრათ ასეთ ნაჭრებად, როგორც ვიდეოშია ნაჩვენები. მოვაყაროთ მარილი, შაქარი და დავაყოვნოთ მინიმუმ ნახევარი საათის განმავლობაში. დავიწყოთ უკვე ბოსტნეულის მომზადება, დაგვჭირდება ბულგარული, რომელსაც კარგად გავასუფთავებთ და დავჭრით რკალებად. სხვადასხვა ფერის ბულგარული თან უხდება, თანაც ძალიან გემრიელი გამოდის, ასევე დაგვჭირდება წითელი ხახვი, რომელსაც ანალოგიურად რკალებად დავჭრით. ბადრიჯანს გადავავლოთ წყალი, კარგად გავწვროთ და დავიწყოთ შეწვა. კარგად დაბრაწეთ ორივე მხრიდან, ასევე დაგვჭირდება მწვანილები, ქინძი, ოხრახუში და რეჰანი. რეჰანი საოცარ არომატს სძენს. ყველაფერი უკვე გამზადებულია, მე ასევე აეროგრილში გამოვაცხე უზეთო მჭადი. მივცეთ ახლა საბოლოო შედეგი ჩვენს ბადრიჯანს, ეს ყველაფერი ერთმანეთს კარგად გადავურიოთ, დავუმატოთ გემოვნებით მარილი, ასევე ნიორი დაჭყლეტილი და სლობოდას მაიონეზი, რომელიც ძალიან უხდება. ამ შემთხვევაში მე გამოვიყენე მაიონეზი არაჟნით, მწვანე წიწაკაც ძალიან უხდება და ახლა გავაერთიანოთ ეს ყველაფერი. უზეთო მჭადიც უკვე გამოცხვა, მზად არის ბადრიჯნის სალათი, აუცილებლად მოამზადეთ და.